emocjami w danym dniu za Wam rok, a się wytrwa, trwa. Es adamiami. Was mogę czerpieć. Ten zabierać mocno. I nawet ty to robią uczyle, by tam ci dalej, jak się chwarować. My mi tak chwarą, es mi si my uchwy z tam sam kolega. Zu mi to da met kwa chmama chwarą, es si chwarą mi man asca. Da drehende uchwars, mi si my uchwy, ja hara mi co chwami, ja mi nie chwyja. Chodzi z ebit albia, drehende uchwars, i se me rogo co chwada, ta ugane babsho bashi. Mi si chwarą se edzec, mi si lekse bshi, da ugane, mudmiwa te na treba. Mutmivat lamos mavtan siachloves. Misi, ase tkvat, suli aris am leksevshi. Misi meuhris suli aris am leksevshi. Da mas shenatris da shetupis. Is tzivats, imi da ukuats, rom tzidan modis, ikidan modis, aynanats misi meuhle mas dachtorevs. Es adamiani ari tvip sikvaruli, midam tkva, sikvaruli li შეიძლება ისწავლონ ახალმა მომავალმა თაობებმა მისგან, მისი ლექსებისგან. ნამდვილად აი გულწრფელად მამბობრა, ნამდვილად ასეა. ვინც კი ერთ ორ ლექსს აი კითხავს, ეს უკვე ჩანს. ლიკა ჩემო კარგო, ეს იყოს პირველი და კიდევ ბევრი წიგნი დაგეწეროს. სიხარული და სიმფონი გავსჭამი, მართლა ძალიან გულით ბედნიერი ვარ, რომ გიცნობ. Կարետան խիարովի խարբագրամ, սապվոտ ուչատխրովիմի, սապվոտ մաղավ շենց էմոցիև, դա այմ ես էմոցիևի չանց շենց լեկցևշի, կայի խարմի, ուարխար ձալիանդա, շենց ամեկովորդ, ուտարվ ձալիան ուտարվար სოციალური ქსელფეც მოგეხსენებათ აქტუალურია და ასეთი ჯგუფი ყავილდარი მიმესაბა ყავილდარი ეს ხალხი არის ჩემი სულის ნაწილი ჩვენ მარტო ყავილდარი და ყავილები პიასერული ხალხები ჩვენ სულთა ცხოვრობთ ახლა Ես կալվատով եմ իրավի մեզ ասել։
ჩაფერგუჯენ მაგონეს. ავაყოთ და ის დღიდან დღემდე სხვადასხვა მხარეს და ძილის სადღაც გაყავია ფიქრებს საყოლეს. აქცას ეხება. თითქოს ერთ ფილმს ან ნახტომით, ვენერას ნაზა და დაუხრიან სუსტი მკლავები, ამდენ ციმციმა. მოკაშკაშე ციმის ხეულებს, რიდით და შურით შეხურებენ ტუხტყალები. იყოფს გაზეცა, ის სამყარო შეუცნობელი. იდმა ფიქრებს, მიითვისებს, ჩუმი სამამბოც, აბას თუმანი მართლაც არის დიდი სამყარი და მოგონებებს და მიტოვებს, მუდამ სამამბოს, აქ თილა. ხამესეთფის დაროს აროსიც, ჩასძინებია შემოდგომა სამხრის ლოდიში, ისე შესწინდა სულის კლუჭურს, სითბოს და ჩვევს და გაიყვია ლოდების ლოგიში. ჩვენ ამას უწვლით ედა ჩვენს და ყველა დედას. ისაც ცოცხალი ყოფილი, მას კი ცოცხალი ყოფილი, მოეფერეთ მათ, დედას უფრო ახლობელი, მამაც არ არის რა, ამერს კაცებს არ ეწყენობს და იქ ჭიშკართან დამხვდი, შესაძლავთან, ზიამოდის და ამრებად, მუხლებს ვიყრი ეფერები დედი, საპეტურებს მომაგეთმი, მაინც, ჩემ შეცდომებს მიზეზოც ხვდები, კურავიცებ გაირბინეს წელებმა. მეც გეწედი არ გეგონო ბავშვი, ვერანდებით ყვავილა მუშმა მონადრებისებ კლავებს გარშლის, იცით? უკვე ვიმეჩვი ქარებს, მაწანწანა დამორჩილი გავხდი, ჩემო ტკბილო, გემტიელო ქალო, იქ რომ მოვალზენ ჭიშკართან დამხვდი, მივიქრება, მივიქრება, მაგრამ იმედი მაქვს დედა ისევ შენი, ყველა ფრესკას შენ სულს მოახატავ, დამოლოკო, მონოლოგს, მოგონება შვენს. აღვიშება, მეგობრობა, უთმესმე, არც ურთიერთობა, არც კოლეგიალობა, არაფერი და თუ ინეს ერთადაც კივავი იმ ადამიანზე, მე კივავი ვიდო წლების მანძილზე, ჩვენ ერთად მუშაობდით და ჩვენთან გადიოდა პრაქტიკებს რაღაცა ჩვენ პროფესიონალურ პროფესიონალურ სამსახურში და იმდენად თბილი კეთილი, იმდენად ტკბილი და იმდენად საყვარელი ადამიანი ყავი საღწერ არ შეიძლება, იმიტომ რომ ერთეულები არიან დღეს ისეთი ადამიანები, რომელიც სამწუხაროდ წავიდა. მთელი საბა მოხო ფიქრო, აი და მეთქვა ეს, არ მეთქვა ეს, თავიდან უნდა მეთქვა, როგორ მეთქვა, მაგრამ აი ახლა ისეთი ლექსი წაიკითხა ჩვენმა ლიგამ, აი ახლა მეთქვი საჭიროდ და საერთოდ სუთვი საჭიროდ და ჩემ გუშინ არის ჩვენ დაგვეუბნა, გუშინ იყო დაგძალა, არაჩვეულებრივი გოგოსი, ახალგაზრდა გოგოს, რომელიც წავიდა იმ ქვეყნაში. აბსოლუტურად ისე გულის მოფინასო არის აყარდა ოჯახი თავისი პირადი, თორე ოჯახი როგორ არა, იყო უნიჭიერესი ადამიანი, იყო პოეტი, იყო ჟურნალისტი, ერთად გავდიოდი ჩვენ რაღაც წლების მანძილზე, ჩვენთან გადიოდა ამ პრაქტიკას, ძალიან მიყვარს, ძალიან მაკლია და მე იმითო არ გადავზარდი ეს ყველაფერში, იმითო ამ ადამიანს დღეს აქვს დღესასწაული და მე მინდოდა ესე დაგვეტოვებინა. და ეხა მე რომ მახსოვს და მე რომ მიმახსოვრება, ეს უკვე ჩემი და ფუფის საკითხია. წუთიერი დუმილით, აი ჩემი ნინოს, როგორც იტყვია, გამადობით ყველა მიცვალებით, აი ჩემი ნიკას დედის პატრიოტზე წუთიერი დუმილი. ეს არის ჩვენი რეალური ცხოვრება სამწუხაროდ, ვერაფერს ვერ ვიზარდი. და არც არაფერი არ უნდა ხვთ, სიცოცხლე გრძელდება, გაუმარჯოს სიცოცხლეს და მე ახლა მინდა მარეხის თხოვ შეასრულოს და გამოაცხადებ ეს სიმღერა არის ჯგუფის ვარის. ესე იგი, ნუ აპლოდისმენტები ჯგუფის ვარს, ძალიან ამ სიმღერას მოუსმენთ, მარეხი და კახა ბაციკაძე მერიან ამ სიმღერას დუეტში. ნუ ამას ჩვენ მერე მოუსმენთ შემდგომ სხვა ღონისძიებებზე. Let's
ხსნებისა
stay. X, Y, Z, და ციფრები. მეტი არაფერი თავში არ მიდიან.
სიხარული და რა ვიცი შეიძლება პატარასტები მე შევიტანე ამ ციგნის და ხო ჩვენ ერთ საქმეზე ვიყავით უნდა მოვყვე ლიკა მოვდივარ სახლში და ლიკა ჩავყარე ტელეფონი რომელშიც ჩაწერილი ჰქონია ეს თელი ლექსი მე არც არ ვარ ლიკა თუ ლექსებს და მანქანით გადაუვარე ამის ტელეფონს გავანადგურე ყველაფერი მაიმე ჩემი ლექსებიო მე არ ვიცი ეს ხა ლექსებს წერ თუ არ წერ გონიო კომპიუტერში მექნება შენახული ადამიანია რა უდიდესი გზნობებისთვის უდიდესი სიყვარულისთვის რომელიც ამ ხალში არსებობს რომელმაც მანე მიიღო გულში ჩამიხო და ძალიან ბევრჯერ ვიტყვი ამ სიტყვებს მიერგულა და გვერდში დამიდგა ასევე არ შემიძლი აქვე არ მოგესწენიო ერთ-ერთი ძალიან საყვარელი ხალბატონი რომელიც გასუსულიზის კუთხეში და იმის ლექსებით ძალიან მაყალიზებს ფატიკვარაცხელია მომავალში ყოფილიყო ესაღამო დასაბამი შენი კრეატულები აგზივა უამრავი ხალხი რომელიც აბსოლუტურად სხვადასხვა პროფესიის არის თავი იურისტია მე ინჟინერი ფიზიკოსი და საერთოდ ანუ საერთოდ არანაირი ლექსებთან და ესეთ რაღაცებთან არ მქონდა კავშირი მაგრამ დღეს ვარ ძალიან ამაყი რომ მე დღეს ლიკას მეგობარი მქვია მე ვარ ძალიან ამაყი რომ თუნდაც ერთი რაღაცა პატარა ნაპერწკალი ამ ხალში როგორც კი წამეკითხე ლექსები ლიკა კრებული ხო იყო ესე ხალბატონო ლიკა ხო ლიკა კრებული რაღაცა ერთი ნაპერწკალი მაინც გავალზე აქეთ ყვავილნარელები ძალიან კარგად გესტუმრიან ხო აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ლიკას მეგობრები და მე მამაყიყვა რომ დღეს ამ ლიკას დახმარებით ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე თამამად შევიძლია თქვა ატიკო თქვი და მე ვიზრდით გუშინ ბედაში მშვენივრად არის სცენაზე მე გამოვედი ბედაშებთან ერთად უნდა თქვა და მაყოფილი ვარ მოგეც ძალიან სწორად აღნიშნა ხალბატონმა მაგრამ ყავილნარი ყავილნარი არის ჩვენი სულთა ყველა მიყვარხარ ძალიან კარგად ახსოვს ეკა ბერიკაშვილის ჯიკაობა გოგონა ვიშოვიც სპონსორი დაუბეჭდა ხალბატონი ანა ანა ბევეშვილი ანა ბევეშვილი ჩემი სულთა არ არის პირველად მან მიწინასწარმეტყველა და ზუსტად ახდა მადლობა დიდი ყველაფრისთვის უდიდესი მადლობა ყველას ბატონო საუბრი ყველა სტუმარს ვინც ამ მოგზანდი და ჩემო ეთო, ჩემო სიხარულე, ჩემო კარგო, ჩემო ჩვენოდ პოზიტივო, უგრძნესი მადლობა. შენდე ისეთ მდგომარეობა და გამომყვანე. ათა შენი ყოველთვის შენი მადლობა. მე უგრძნესი მადლობა ყველასა. მე ხარ დუღმიცით, ვიდრე არავდექი და რაღაცა. ალბათ 100 ადამიანები ვინ გამოხატავს, ვინ ვერ გამოხატავს და ძალიან მოკლედ მინდა ჩემ ლიკას როგორც რეალობით დაიწყო სკოლიდან ჩვენი ურთიერთობა მე რა თქმა უნდა დიდ მეგობრობაში გადაიზარდა და უყენათ ეს აობაში ჩემი ოჯახის ნაწილია და мама ოფშენი ბედნიერი ვარ ნიკა მართლაც რომ მეორე სიცოცხლე უფალმა ხომ დაგაბერტყა და ჩვენს შეუერთდების მიზლოცვას მე ჩემი სიტყვებით გეტყოდი ჩემებურად ლექსი თუ ქვია აი ასე შენის თამადობით კიდევ აი აქ რადგან დიდი სიყვარული თუ ჩემთან ერთად ჩემი გულიდან ნათქვამ სიტყვებს მოგეფერებით ყველას გამოაპრიება დაეთყო გულს დაშიტოს დაიცებს ხარიდები თქვენი მოფერება ისევე მსურს როგორც თქვენ ზედა ყვავილები თითქოს გავუგე გავუგე კარს დაცაში დასავით მალდები შენი თვალებით მიყურებს ცა და მიყურებს სიმღერად ვადლები ხოსოს თაში აფხავდა ხარილები ლიკა შენი მოფერება ისევე მსურ როგორც შენ ზედა ყვავილები და არა მარტო შენ ხალბატონი ეთერი აი თქვენ გამაბედიოთ ეს და თქვენ ძალიან პოზიტიურად წაიყვანეთ დღევანდელი დღე მადლობა უფალო არა მარტო თქვენ არა მარტო შენ მადლობა უფალო დღევანდელი დღისთვის და მე დღეს რომ ალბათ ეგზე მდგება აი დღევანდელმა დღემ სიცოცხლე გაჩვენა მედაზე რომელსაც ცალკე წარმოადგენ, იმიტომ რომ საქართველოს კი არა, იქეთ იცნობენ ამ ხალბატონს, ჯერ მაგო ვიზუალი რა არის. გოლებასა და ჭკუაზე არაფერს ვამბობ. გაფანტული ალმასების პროდიუსერი, რა ვიცი, პროექტის ავტორი და ეს რას ნიშნავს, მე გეტყვით, მე ვარ ბედნიერი და დიდი მადლობა ხალბატონ მანანა გორძახიას, მე რატომ ვიცახ ესა, ჩემენ მაისიცია ლიკას მეგობრობს და ლიკას საყურადღებოთ, რომ ჩვენ ვატარებთ ღონისძიებებს და ვიწვევთ პოპულარობას
უბრალო ადამიანებს. ყველა გერასიმე, იცით გერასიმე. ლიხა კაპანაძე, ყველა ზაზა გოლელიშვილი, აქცია უბურნუთა, ჩიორა, ესე იყო საზოგადოება. ამას და უამრავი ცნობილი სახე, უამრავი გვევლება, კახი თავსაზებულება, სულ მალე მე ვარ წამყვანი ამ პროექტის და თავდაპირველად მანანა პორტახია არის ამის დამფუძნებელი და სულიშაბმე და უგებს მაგობა თქვენ რომ მე ვარ ახლა პროექტის წამყვანი და თქვენ ყველას დაკვატიჟებ ლიგას ეცოდინება შეგიძლია წამოვიდეთ ბილეთების ყველაფრის გარეშე მე ჩვენ მზად ვარ გიმას ვიძლო და კაცი საღამო გავაკეთე ახლა ლიგას გადავცემ მიკროფონს და საფინალო სიმღერი დავამთავრებთ ის პირას გოგონებს სიჩუმის ხაური. ძაბუსულას ის ეკრნობი ელის ბოჭკიდან. შენ სიტყვას აგონებს ეს დილაც რატომაც ქარს მომხრითმები იმ შენი ბოჭიდან. ნისლიან არიონს დღეს ვტუმბობ შენოდ. ფიქრებით გავშაგებ ოცნების კარავი. გათიანს გავანდობ სიყვარულს უჯერო სიტყვასაც არ ატყვის უჩიმო დაბადის ათასჯერ ნაბიხალს. ერთხელ თუ შეიგრძნობ. აპრილიც თბილდება და მარტიც მაისობს. სიყვარულს თუ უხმობ ამაზე სულიდან. წვიმაც კი იღებს და ქარის ხალისოს ალისფერ როწოვის გაუდგან ადიმი. შენს წუთშებს მიაგავს ეს ფერი ყვავილის, ნაზამთრად მიწაზე სითბოა ისეთი. სხელში, რომელიც სხელში მძიმედ რომ გაივლის. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, დიდი მადლობა მისმინდით. ძალიან დიდი აპლოდისმენტები. თითქოს ფერსა და გადაწყვეტას საფინალო სიმღერით ვამთავრებ. მე არ შემიძლია ორი სიტყვით არ მოვეფერო ჩვენს უახლოეს მეგობრებს. დღევანდელი სამანოს მთავარ გმირს, შესანიშნავ ქალბატონს, უმიჩიერეს ადამიანს, ჩემს ლიკა ფარცონიას. ჩვენი ურთიერთობა მრავალ წელს მოიცავს, მაგრამ მე ბედნიერი ვარ ძალიან და ჩვენი ეს მეგობრული ურთიერთობა დღეს უკვე გადაიზარდა შემოქმედებით ურთიერთობაში. მისი ლექსები, არამარტო ლექსებად იკითხება ძალიან კარგად, ის ასევე თითოეული ლექსი თითქოს მოყვება მუსიკა. მე მინდა დღეს წარმოვიდგინოთ ჩემი ახალი სიმღერა ლიკას ტექსტზე, რომლის შესრულება მივანდე უმიჩიერეს მუსიკოს, პროფესიით პიანისტს, აი ამ თავისი პროფესიის არაერთხელ დგარ სცენაზე, მაგრამ როგორც მომღერალი და როგორც ესტრადის მომღერალი, ის დღეს პირველად წარდგება ფართო აუდიტორიის წინაშე. მე მინდა დავუმოცო ჩემს მომიჭიერეს ნანას ეს გზა. მოკლედ, მუსიკა ჩემი, ტექსტი ლიკა ფარცვანიაზი, ასრულებს ნანა ციქარიძე. მადლობა. იმბოზის კირთის სანამ სიმღერას დავაწყებთ, იკო მეც მინდა შეუერთე ამ შემდის სიხარულს. და სულ რამდენიმე წამით მინდა ეხლა წავიკითხო ერთი ბარათი, რომელიც ამდენით ჩემო ძურკასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენმა ერთმა საერთო მეგობარმა ამერიკიდან გამომიგზავნა და ძალიან ძალიან თხოვა, რომ წამეკითხა ეს ბარათი რამდენ დღეს. დღეს დიდი დღეა. შენ წარსდგები მაღალი საზოგადოების წინაშე. წარსდგები შენი თანდაყოლილი უდიდესი სიყვარული და თავმდაბლობით, სისადავით, უბრალოებით, ღვთისაგან მომადლებული ნიჭიერებით. ძნელია ძალზედ ძნელი საგამს გამოვლილი, ცხოვრების ორი სირთულეებით. არაფერი საგაკილო არ ყოფილა შენ ცხოვრებაში, იბრძოდი, რომ ოჯახი გადაგერჩინა. დღეს უკვე პრივილიერი ხარ, დაფასდა შენი ნიჭიერება და გარჯილობა. გიხუტებ გულში, დედამიწის მეორე ნახევარსფეროდან, ხელგაშლილი, შენ სითბოს მონატრებული, შენი მოყვარული დონა თელია. ქალბატონმა დოდომ თხოვა, რომ ერთად ვისეირნებ გზაზე, თქვილად მოუხვები ძარსული.
Варс клави, моц дацазе.